დღეს უნდა ვისაუბროთ თბილისის ვისკის ფესტივალი 2025-ზე, რომელიც 17-18 მაისს ექსპო ჯორჯიას პავილიონებში იმართება. ფესტივალი პირველად წარმატებით ჩატარდა 2024 წლის სექტემბერში, რასაც მოჰყვა საზოგადოების მაღალი ინტერესის გამოხატვა და ფართო გამოხმაურება. სწორედ ამიტომ მიმდინარე წელს ღონისძიება მნიშვნელოვნად გაფართოვდა, ვისკის გარდა წარმოდგენილი იქნება ჯინი, რომი, ბრენდი და სხვა დისტილირებული ალკოჰოლური სასმელი, რაც დამატებით მრავალფეროვნებას შესძენს ფესტივალის პროგრამას. დეტალებს უკვე სტუმრებისგან მოვისმენთ. ჩვენთან ერთად არიან ლაშა რიჟამაძე, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი და თბილისის ვისკის ფესტივალის თანადამფუძნებლები ელგუჯა ქარუმიძე და ასევე ვლადიმერ თიბილაშვილი გვიერთდებიან საქმიან დილას სტუდიაში. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენ ვისაუბრებთ პროგრამაზეც, ამ ფესტივალის საერთაშორისო მნიშვნელობაზეც და ტურიზმის განვითარებისთვის, თუმცა დასაწყისში ლაშა ზოგადად შევაჯამოთ, მიზნები რა არის ამ ფესტივალისა, ამაზე რომ დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით, პირველ რიგში მოგილოცავთ ანდრია პირველწოდებულის ხსენების. ასევე გილოცავთ. თქვენ და საზოგადოებას ყველა მართლმადიდებელ ქრისტიან ადამიანს. რაც შეეხება ფესტივალს, იმ საინტერესო ფესტივალს, რომელიც ანონსიც გავაკეთეთ, დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია თბილისის ვისკის ფესტივალის თანადამფუძნებლებთან პარტნიორობით წელს ბევრად უფრო დიდ, ბევრად უფრო მასშტაბურს და ბევრად კიდევ უფრო განსხვავებულ ვისკის ფესტივალს თავაზობს საზოგადოებას და იმ მაღალი ინტერესიდან, იმ მაღალი საზოგადოებრივი დაინტერესებიდან, მათ შორის საერთაშორისო დონეზე დაინტერესებიდან და იქიდან გამომდინარე, რომ მათ შორის სურვილი გამოთქვეს ამ ღონისძიებაში მონაწილეობის სხვადასხვა საერთაშორისო პარტნიორებმა. დღეს უკვე დაგეგმილი არის ბევრად უფრო მასშტაბური ღონისძიება, ბევრად უფრო სხვა ასორტიმენტი, მათ შორის დამატებული, სადაც იქნებიან როგორც ქართველი მწარმოებლები, სადაც შეძლებენ თავიანთი პროდუქციის წარმოჩენას იმ სხვა საერთაშორისო ბრენდებთან ერთად და ვფიქრობ, რომ წლევანდელი კიდევ უფრო მეტ დაინტერესებას პოვებს როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო დონეზე. დეტალებზე აგერ ვალერი და გუჯა. რაღაც გამოცდილება შარშანდელიდან გამომდინარე დაგროვებულია, წელს განსხვავებული რაღაც დეტალები იქნება, ფორმატები და ასე შემდეგ, სტუმრებიც, ასე ვთქვათ, უფრო მრავალფეროვანი იქნებიან ფესტივალის, როგორც ვიცი. მოგესალმებით. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არ არის უკვე ვისკის ფესტივალი, ეს არის მაღალალკოჰოლური სასმელების ფესტივალი. მონაწილეობენ, ჩამოდიან უკვე ევროპიდანაც კომპანიები, რომლებიც წარადგენენ თავის პროდუქციას, არ არიან საქართველოს ბაზარზე და ეძებენ ახალ ბაზარს. ამ მხრივ ჩამოდიან, აგრეთვე მონაწილეობენ ქართველი იმპორტიორები და ქართული კომპანიები, რომელიც აწარმოებენ მაღალალკოჰოლურ სასმელს. ჩვენი სპონსორი არ შეიცვალა, ისევ GD Alcoa, რომელიც დომინანტია ქართულ ბაზარზე. სპონსორები ყავს ალკორიუმი და ვისკის სახლი, აგრეთვე ინტრეიდი და სმაგლერსი, ანუ საქართველოში ყველაზე ესეთი დომინანტი მსხვილი მოთამაშეები. ჩამოდიან ევროპიდან ისევ კილტის საზოგადოება, რომელმაც გაალამაზა ჩვენი პირველი ფესტივალი. ამათ კილტის საზოგადოებაზე გუჯა მოგვახსენებს. ესე იგი, როგორც შარშან წელსაც გვექნება შოტლანდიური ფოლკლორი, რაც საქართველოში სხვაგან ჩვენი შეხედულებით არ ყოფილა და არ ახსოვს ისტორიას და რაც უმნიშვნელოვანესია 18 მაისს არის ეროვნული სამოსის დღე საქართველოში და ერთ-ერთი თანადამფუძნებელი ბაჩანა ჭანტურია იქნება წარმოდგენილი ამ ქართული ტანის სამოსით, ქართული ცეკვით, ანსამბლით და ეს ჩვენთვის არა მარტო უცხოური კულტურის ვისკის დანერგვა, არამედ აი ეს კოლაბორაცია, რომ ეს ქართული დღესასწაული ემთხვევა, ძალიან მნიშვნელოვანია და თანხვედრა იქნება. ხო, აი ეს ძალიან ჩვენი შემოსილი ეს ტურისტებიც, ჩამოსული სტუმრებიც რომ ნახავენ ამას, ეს მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ეს ჩვენი ეროვნულიც შარშან ამდენი სტუმარი იყო და წელს რამდენს ელოდებით? შარშან ჩატარდა მოგეხსენებათ მხოლოდ მესამე პავილიონში, სადღაც 2000-მდე სტუმარი მივიღეთ, მაგრამ ისე ვთქვათ, იყო დიდი ტრაფიკი. ფაქტიურად ვერ გავატარეთ ეს მოზღვავებული ხალხი, ერთადერთი რამაც გადაგვარჩინა იყო, რომ ღია სივრცე გვქონდა და ხალხი მოსასვენებლად გადიოდა გარეთ. წელს უკვე ტარდება მეოთხე, მეხუთე და მეექვსე პავილიონში, აგრეთვე გვაქვს ღია სივრცეები, გვაქვს. ორი ზონა, ანუ პავილიონების უკანა მხარეც და წინა მხარეც, სადაც მოეწყობა ფუდ-კორტი, წარმოდგენილი იქნება ახალი ქართული ხორცპროდუქტების მწარმოებელი კომპანია, რომელიც ეხლა ამ დღეებში იწყებს, ესე ვთქვათ, თავის სარეკლამო საქმიანობას დავასახელებ, ეს არის კომპანია მეტაბლე და შესთავაზებს ხალხს თავის პროდუქციას დასაგემოვნებლად. აგრეთვე გვექნება მოსაწევი ზონა, სადაც წარმოდგენილი იქნება ორივე სიგარის იმპორტიორი კომპანია, რომელიც საქართველოშია, დავიდოვით და ჰავანა კლაბიც. და გავუმასპინძლდებით ყველანაირად, როგორც შეიძლება მოსულ სტუმრებს. სპეციალურად ფესტივალისთვის ერთ-ერთი ნაყინის მწარმოებელი კომპანია შემოგთავაზებს ტორფირებულ ვისკის ბაზაზე დამზადებულ ნაყინს. ჩირიფრუტი იქნება ისევ წარმოდგენილი თავის ტორფირებული ვისკის ბაზაზე დამზადებული შოკოლადებით და ესეთი ცოტა მრავალფეროვანი იქნება ჩვენი ფესტივალი. პირველი ფესტივალიდან ესეთი წარმატების მერე ძალიან მალე დაგვიკავშირდა ბევრი ქართული კომპანია, რომ აი ესე რომ ვთქვათ, რომელსაც ვისკისთან ესე თანხვედრა აქვს ცოტა სხვა მიმართულებიდან. სპონსორი ჩვენი მხარდამჭერი და პარტნიორია ისევ თეთრი კვადრატი, დეველოპერი. გვეყოლება საავტომობილო კომპანია, რომელიც წარადგენს ელექტროავტომობილსაც, მოტოციკლებს, სხვადასხვა სფეროდან იქნებიან ეს კომპანიები წარმოდგენილი. უალკოჰოლო ვისკი წარმოდგენილი. ანუ სრული კომპლექტაცია იქნება. ავტომობილები იქნებიან, უბრალოდ ალბათ ტესტ-დრაივი არ იქნება, ხო? ტესტ-დრაივი არ გვექნება, მაგაზე ვისაუბრეთ სხვათა შორის, შეეძლოთ შეთავაზება, მაგრამ იმ ორ დღეზე არ შეიძლება. ვინც იქნება მონდომებული, კომპანია შესთავაზებს ორშაბათიდან ტესტ-დრაივის წინასწარი ჩაწერით. კი ბატონო, მერე მიაკითხოს. ნინი არ ვიცი, ჩაერთე ვისკის. კი, ვინც არ იყო 2024-ში და აინტერესებს ის მთავარი მიმართულებები, რაც წელს ღონისძიებაზე იქნება. მათ შორის, იმიტომ რომ ამ ღონისძიებას აქვს დატვირთვა ტურისტული მიმართულებითაც, ნუ საერთაშორისო ვიზიტორებსაც უნდა ველოდოთ, ხო, ამ ორი დღის განმავლობაში ექსპო ჯორჯიას პავილიონებში. რა უნდა გააკეთონ ამ ადამიანებმა იმისთვის, რომ მოხვდნენ აი ამ ორდღიან ღონისძიებაზე და შემდეგ უკვე შიდა ტერიტორიაზე რა დახვდებათ გარდა იმ ქართველი და ადგილობრივი და საერთაშორისო მწარმოებლებისა, რომლებიც არიან თავად ჩართულნი ამ ხო და ორი დღე რახან საჭირო პროგრამები რამდენად განსხვავებული იქნება? ბილეთები უკვე იყიდება თიქეტჯიზე, წარმატებით იყიდება, მოთხოვნა არის, რასაც ვხედავთ, წინა ფესტივალთან განსხვავებით უფრო დიდია, რა თქმა უნდა, მოთხოვნა. ვინც შეიძენს ბილეთებს და მობრძანდება ფესტივალზე, რაც იქნება, გადაეცემა ორი უფასო სასმელის, ესე ვთქვათ, free drink ვაუჩერი, რითიც შეძლებს სასმელის დაგემოვნებას. დანარჩენი უკვე მათზე იქნება დამოკიდებული თუ ვინ რამდენ სასმელს დალევს დამატებით. რაც დახვდებათ წინა ფესტივალიდან განსხვავებით არის ის, რომ 75-ზე მეტი სტენდი დახვდებათ ალკოჰოლის სივრცეში სხვადასხვა სასმელების. სამივე სივრცეში ხო? ორი სივრცე იქნება დატვირთული ალკოჰოლით, მესამე სივრცე იქნება მხოლოდ სარეკლამოდ გამოყენებული მონაწილე კომპანიებისთვის და გვექნება აგრეთვე მასტერ-კლასები. ჩამოდიან უცხოეთიდან ბრენდ ამბასადორები, მაგალითად შოტლანდიიდან, რომლებიც ჩაატარებენ მასტერ-კლასებს და აგრეთვე ქართული ადგილობრივი ბრენდ ამბასადორები. წინასწარი ჩაწერები დაიწყება ხვალიდან მასტერ-კლასებზე და გათვლილი იქნება ორივე დღეზე, ანუ სტუმრები ვინც ჩაეწერებიან, უფრო ეს უშუალო შეხვედრებს გამართავენ ამ ბრენდ ამბასადორებთან და განსხვავებულ სასმელებს დააგემოვნებენ უკვე მასტერ-კლასის სივრცეში. ეს რაღაც ინფორმაციული დატვირთვაც, ანუ ადამიანები ზოგიერთი არის ვისკის განსაკუთრებით მოყვარული და ერკვევა ამ ვისკის მიმდინარეობებს სახეობებში. ხო, მატულობს. კი ბატონო, მატულობს, მაგრამ შესაძლებელია თუ არა ამ ფესტივალზეც გარკვეული ცნობიერების და ინფორმაციის აკრეფვა. ერთ-ერთი მთავარი ალბათ ესეც არის ამ ფესტივალის, რომ ცნობიერება. ცნობიერება, უბრალოდ პროდუქტის მიღების ბევრი ინფორმაცია არ აქვს მომხმარებელს. არის განსხვავებული ჭიქა ეს ტრადიციულად და კინოში რო არის ეს ყინული და ტამბლერი და ყინული. უბრალოდ ეს მასტერ-კლასები მნიშვნელოვანია, რომ დეტალურად ხდება ამ ყველაფრის ახსნა თუ როგორ გამოიყენო, როგორ მიიღო მაქსიმალური ინფორმაცია ამა თუ იმ სასმისიდან. ხო, ანუ შემეცნებითი დატვირთვაც აქვს თავის მხრივ. ხო, ყველა ალკოჰოლს საკუთარი მოხმარების წესი. ორდღიანი აქტივობა იქნება სცენაზე, ვინც იყო პირველ წელიწადს კი იცოდა როგორ იცის როგორი დატვირთული გვაქვს სცენა და აგრეთვე ეხლაც ორივე დღეს იქნება გათვლილი მუსიკალური პროგრამა. ბაჩანა ჭანტურია ანსამბლი, სახელმწიფო ანსამბლი აფხაზეთიც წარდგება ჩვენი სტუმრების წინაშე, გვეყოლება საქსაფონისტი დათო დავითულიანი, რომელიც გაალამაზებს ჩვენ საღამოს. ვიოლინო და რაც მთავარია, ბევრი საჩუქრები მონაწილე კომპანიებისგან, სხვადასხვა სახის გათამაშებების მერე. ხო, იდეაში გარდა იმისა, რომ ამ პროცესმა უნდა შექმნას დამატებით რაღაც მიზიდულობის ადგილი ტურისტული ვიზიტებისთვის, რომ ტურისტები ჩამოსულები არიან და შეიძლება რომ კარგი დღეები გაატარონ 17-18-ში. გარდა მაგისა, იმპორტიორები და ადგილობრივი მწარმოებლებისთვისაც ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან აი მაგალითად ადგილობრივ მწარმოებლებს იმის საშუალება, რომ ჩამოსულ ბრენდ ამბასადორები იქნებიან თუ სხვა ქვეყნის წარმომადგენლები, მათ პირდაპირი კომუნიკაცია ჰქონდეთ, რაღაც საქმიანი მოლაპარაკებები გამართონ. მეოთხე პავილიონი გათვლილია მაგისთვის, სარეკლამო სივრცეები იქნება და ადგილები B2B შეხვედრებისთვის, რომ აი ის ვინც ვახსენებ, ვთქვათ, ევროპული კომპანია რო ჩამოდის, გამართავენ შეხვედრებს ქართველ იმპორტიორებთან შემდგომი განვითარებისთვის, თავისი საქმიანობისთვის და აგრეთვე ადგილობრივი მწარმოებლები ექსპორტის მიმართულებით გამართავენ შეხვედრებს. მაგალითად შარშან ქონდა კომპანია ჯიმშერის პროდუქციის გაცნობა უცხოელ ჩვენ ვიზიტორებს, სტუმრებს და იყო იმის საშუალება, რომ კერძოდ ავსტრიაში წარდგა კომპანია ჯიმშერი ვისკით. მარტში. ავსტრიაში ფესტივალზე დიდი მოწონება დაიმსახურა და ეხლა მეტი და მეტი ინტერესი ჩვენ ქართულ პროდუქციაზე, არა მარტო ვისკზე, იქ ბრენდიზე და შემდგომ ღვინოზე თავისთავად. უბრალოდ ჩვენ ფესტივალზე უფრო მაღალ ალკოჰოლურ სასმელს ვანიჭებთ უპირატესობას და ვაკეთებთ ამას, იმიტომ ღვინის ფესტივალებიც თავისთავად გვაქვს საკმარისი. გუჯა არის აგრეთვე თვითონ არ აღნიშნავს ამას, ავსტრიაში ორგანიზატორი ვენის და გრაცის ვისკის ფესტივალების. წელს, როგორც აღვნიშნეთ, მარტში ყავდა წაყვანილი ამ წელს ხო? კი, ამ წელს მარტში ყავდა წაყვანილი კომპანია ჯიმშერი და წარუდგინეთ ავსტრიელ ვისკის მოყვარულებს ქართული ვისკი და საკმაოდ ისეთი დატვირთული ორი დღე ქონდათ. ამაყები ვიყავით. ხო, რატომაც არ ეხლა არც ვისკის წარმოებაში უნდა ჩამოვრჩეთ ისეთ მოწინავე ქვეყნებს, რომლებიც ვიცით. ჩვენ ხო პირველ რიგში ჩვენ სამშობლოში გვინდა რომ ეს კულტურა შემოვიტანოთ. ხო და აი ამავდროულად რომ ჩვენი პროდუქცია საზღვარგარეთ ჩვენი მეშვეობით გადის და ამას ეცნობა საზოგადოებაში კულტურა მაღალია, წარმოების მიმართულებას ბევრად უკეთესად ვითარდება. აი ლაშა, შენ ახსენე რომ ინტერესი იზრდება და ალბათ დისტრიბუტორებიც და იმპორტიორებიც უფრო მეტი ინტერესს იჩენენ. რა ხდება ამ მიმართულებით რაღაცნაირად შეგვიჯამე? ამ მიმართულებით თუ ავიღებთ სტატისტიკას თუნდაც ის თუ რა გაყიდვებიც ჰქონდათ იმპორტიორებს და რა რაოდენობის ასორტიმენტით თავაზობდნენ, რადიკალურად შეცვლილი არის და ეს ყოველწლიურად კიდევ და კიდევ უფრო მზარდი არის საგრძნობად და საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი უკვე გადაერთო ვისკის მიმართულებით და უკვე შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ უკვე გემოვნური თვისებების კუთხით აგემოვნებს და არა ის, რომ უბრალოდ ვისკი უყვარს და მისთვის სულ ერთია და სწორედ მსგავსი ტიპის ღონისძიებები უწყობს ხელს იმას, რომ ეს ცნობიერება კიდევ უფრო ამაღლდეს და კარგი ის არის, რომ ვისკს ზოგადად ნაკლებ მცირე მოხმარება აქვს და თუ ამ კულტურას სწორად დავნერგავთ, არც ისეთი ჭარბი მოხმარება არ ექნება საზოგადოებას და თითოეულ მოხმარებელს და დაინტერესებულ პირს, მაგრამ ზრდა ფაქტია, მნიშვნელოვანი არის და საერთოდ შეიძლება რომ ამას არც ელოდა არც იმპორტიორი თავის დროზე, როდესაც ამ მიმართულებით გარკვეულ ნაბიჯებს დგამდა. კი ბატონო, მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებები 17-18 მაისი მოვინიშნოთ ვისკის ფესტივალი, რომელიც საგამოფენო სივრცეში გაიმართება წერეთელზე. შესაბამისად, ადამიანებს, ვისაც სურთ რომ ფესტივალზე მოხვდნენ, თიქეჯიზე შეუძლიათ შეიძინონ. როგორც ვნახე, პირველი სოლდ აუთია, პირველი ორ კალათად გავყავით ბილეთები, პირველი კალათა დასრულდა, გაყიდვაშია ეხლა მეორე კალათის ბილეთები და ველოდებით ყველას. მუქმეები აქტიურად გაატაროს. ერთ რაღაც დავამატებ, გარდა ვისკისა, როგორც ვახსენეთ, ბევრი მიმართულება ჩავრთეთ. ფოტოსტუდია გვექნება, ესეც აპრობირებული პრაქტიკაა ფესტივალებზე, სადაც სხვადასხვა აქსესუარები იქნება ლამაზი ფოტოების გადასაღებად. წარმატებები. Წარმატებები. ლაშა რიჟამაძე, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი, მელგუჯა ქარუმიძე, თბილისის ვისკის ფესტივალის თანადამფუძნებელი და ვლადიმერ თიბილაშვილი, თბილისის ვისკის ფესტივალის თანადამფუძნებელი იყვნენ ჩვენთან ერთად. წარმატებები მათ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა და თქვენც ასევე წარმატებები. მადლობა.